კარგად გავერთეთ, ფოტოებიც გადავიღეთ და ვაგრძელებთ ახლა ხიალურ სტარტებში ვიღეთ მონაწილეობას და რა ვიცი. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის და სკოლა აკადემიას. მოგესალმებით, ძალიან მიხარია რომ ჩვენი სკოლა ყოველ წელს ატარებს ასეთ აქტივობას. აუცილებელია ნამდვილად რომ ბავშვებმაც გაიხარო და იგრძნონ ის ერთი დღე რაღაცა, აი განიტვირთონ, ბავშვთა დღეს ხანაერად შეიქმნა და ჩვენც მშობლები ვართ ძალიან ბედნიერები. მადლობა სკოლა აკადემიას, გვიყვარხართ ძალიან. თქვენ ხვალ იყოლით რამის? მეც იგივე გრძნობით ვარ, მიხარია მომწონს მომეწონა დღევანდელი ღონისძიება. დიდ მადლობას ვუხდი სკოლა აკადემიას. მადლობა ჩვენ საყვარელ სკოლას, ბავშვობაში დაგვაბრუნა და ძალიან მიხარია ამდენი ბედნიერი თვალების ყურება. სკოლა აკადემიაში როგორც ყოველთვის გამოირჩევა ესეთი ღონისძიებები და ახლაც არ გამორჩა და ავიწი ასეთ რაღაცას, რომ დღევანდელი დღე არის ბავშვთა დაცვის დღე, არის მრავალი აქტივობა, საინტერესო და რა ვიცი, ბავშვებთან ერთად ჩვეულებიც არანაკლებ კარგ დროს ვატარებთ ყოველთვის და რა შემიძლია კიდევ თქვა, ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი აქტივობები ბავშვებისთვის, მშობლებისთვის და საერთოდ ყველასთვის. დღევანდელი დღე სკოლამ ჩვენს ბავშვებთან ერთად აღნიშნა პირველი მისი ბავშვთა დაცვის დღე. ჩვენ სკოლაში ხშირად იმართება ესეთი არაფორმალური განვითარების აქტივობები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის, როგორც პიროვნული განვითარებისთვის, ასევე საკუთარი დამოუკიდებელი უნარ-ჩვევების განვითარებისთვის. ბავშვები ეჩვევიან ერთმანეთთან გუნდურ მუშაობას. ძალიან მნიშვნელოვანია როგორც ჩვენი შვილებისთვის, ასევე ჩვენთვის მშობლებისთვის მთელი წლის მანძილზე ველოდებით ხოლმე ამ დღეს, იმიტომ რომ ყოველთვის ჟღიამულია პირველი ივნის ბავშვთა დაცვის დღეს. მინდა ყველა ბავშვი მიულოცო დღევანდელი დღე, ჯანმრთელობა, ბედნიერება და ლაღი ბავშვობა უსურვო. ჯერჯერობით ახლა დავიწყეთ, ბავშვები ძალიან დახარებულები არიან და მე გეტყვით კიდევ ემოციებს და გამარჯვების შემთხვევაში როგორ აღვნიშნოთ. ძალიან ემოციურია ჩემთვის პირადად, ჩართული ვარ სრულიად 100% და მე მგონი ბავშვებზე ძალიან მემნერვიულობ და ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. რა ვიცი, ძალიან ბედნიერები არიან ბავშვებიც, მშობლებიც და რა ვიცი, ძალიან კარგია მოკლედ. ხიარული და ლამაზი დღე იყო აკადემიაში, ძალიან ბევრი აქტივობა ჩატარდა. ბევრი ვიმხიარულებ მშობლებმაც და ბავშვებმაც, მასწავლებლებიც კარგად გაერთიანა მე მგონი. ყველას ულოცავ ბავშვთა დაცვის დღეს. წარმატებებს ვისურვებ და ესე გავაგრძელოთ მოკეთ მხიარულება ერთად ყველამ.
როგორ მოგეწონა დღევანდელი დღე? ძალიან. რა მოგეწონა? რო ვიმყარე და რო ვუყურე იმას და აკადემიის დამსწრებლების შედეგი. რა მოგეწონა დღე? დღეს მომეწონა რომ ისა რა გააკეთეთ? დღეს საჯიბი იყო რა და კიდევ ძალიან კარგად გავიქცე. ვიმხიარულე და ვიმყერე. რა სიმღერა იმღერე? დღეს გავსაბათი დღეა და ისა პიკნიკს ვაწყობ და იმრიელია? რა გააკეთეთ ეს იმღერე ისეთვე? ვიმყერეთ ვიცებე და ვიმხიარულე. ბავშვებო, როგორი იყო დღევანდელი დღე, რა გააკეთეთ? ძალიან მაგარი იყო და ბევრი აღჭურვილობა გავაკეთე. რა გააკეთეთ? ვუყურებოდი. მე ძალიან გავაკეთე, ძალიან მომეწონა ეს დღე. ბოთები ძალიან განსაკუთრებული. დღესაც აი ძალიან კარგად გავაკეთე და ცოტა დაღლილი ვარ, მაგრამ ვიცი რომ ჩემ პროგრამასთან ერთად ვარ და ბედნიერად ვერთობ. ეს დღე ძალიან კარგი იყო და ბევრი აქტივობა გავაკეთე. მე ყველას ძალიან მოგვეწონა ფეხბურთი დავანწორე. აი იყო ყოფნა და ეს პიკნიკიც ძალიან კარგი იქნება. რა გააკეთეთ? აქტივობები. აბა მომიყევი დღეს რა გააკეთე და როგორ იმხიარულეთ? სარუსტატები ჩავაშეთ, გავერთე და მე ვერ გავარდე ხა წავა. მასე მე გავერთე და ამისი რატო მართონდა თამაში მესამე ახლა. აბა მითხარი, დღეს რაში მიიღე მონაწილეობა და როგორ მოგეწონა? მე მიიღე შეჯიბრებებში მონაწილეობა და მომეწონა. ახლა რა საკეთებ? ახლა ვჭამ. მოგეწონა? ძალიან მომეწონა. და მხიარულ სტარტაპშიც მოვიგეთ და ძალიან გამიხარდა. ყველაფერი მაგარი იყო, დღეს მონაწილეობა მივიღე და ბეკას მოვგეთ 2-1, მაგრამ მოწინააღმდეგე გუნდსაც გადავხდი მადლობას, იმიტომ რომ მიიღეს მონაწილეობა. შენ მოგეწონა დღევანდელი? რა მოგეწონა? თამაში. ახლა რა საკეთებ? ჭამ. მე ჩემმა შვილმა დაამთავრა მე-4 კლასი და გადავიდა ახალ ეტაპზე და ესეთი ლამაზი ღონისძიება მოეწყო სკოლა აკადემიაში, რითაც ძალიან კმაყოფილი ვარ და ბედნიერი მეც და ბავშვებიც და მთლიან გუნდს ვუცხადებ დიდ მადლობას.